ყურადღება, ახ პრემიერი არის კაი ეხლა აი ეს რეაქცია, ჩვეულებრივ ეს ბუნებრივია მოხდა. მაგრამ რაც არ უნდა რამდენიც არ უნდა მაინტერესებდა ძალიან ეს საკითხი, რომ პატარა კაჩურმა როგორც ჩანს ორი დღით ადრე უთხრა, რომ ჟვანიას მიეცა ბევრი ფული. და ნუ მეუღლეს ვთხოვე, რომ ჩემთან მოსულიყო. აი ხო იციო, რომ ზურას როგორც ყველა პოლიტიკოსს ჰქონდა ბევრი ფული. მე ვუთხარი, მე ვარ პოლიტიკოსი, ნამდვილად არა მაქვს ფული და არ მგონია რომ ზურაბს ჰქონოდა ფული. საიდან მოიტანე? ერთ-ერთმა მითხრაო, რომ ორი დღით ადრეო მიცა მას ძალიან დიდი თანხაო და აი ამ თანხის ნაწილი მინდა რომ ამოვიღო მაინცო, იმიტომ რომ ალბათ იმ დაცვის თანამშრომლებმაო, სანამ ჩვენ მივიდოდითო, ხო არ წაიღეს ეს თანხაო შემთხვევით. აი მე ვუთხარი, ეხლა გამოდის, რომ აქ ფულზე ვლაპარაკობთ ხო ჩვენ და მე ვუთხარი, ჩვენ ვერ შევთანხმდებით ეხლა. მერე გაირკვა, როგორც გავარკვიე, იმიტომ რომ მაინტერესებდა ძალიან ეს საკითხი, რომ პატარა კაჩურმა როგორც ჩანს, ორი დღით ადრე უთხრა, რომ ჟვანიას მიცა ბევრი ფული. რაც შეეხება თანხას, ერთადერთი შემთხვევა, როდესაც მე თანხაზე მქონდა ლაპარაკი, იყო მხოლოდ იმ კონტექსტში, რომ როდესაც მე ვცდილობდი, რომ სხვა ვერსიებზეც მელაპარაკა, ერთ-ერთი ვერსია ჩემი იყო ის, რომ იქნება რახან დაცვის უფროსმა ამოიღო ჯიბიდან გასაღები, ღამე გახსნა მისი ორივე სეიფი. იქნება აქ იყო ადამიანური ანგარების მომენტიც და ეს მკვლელობა მოხდა შეიძლება იმის გამოც, რომ ამ ადამიანმა რაღაცა იქიდან მოიპარა. ვფიქრობდით, რომ ჩვენი ნებისმიერი კომენტარი შეიძლება იქნას საზიანო ამ საქმის გამოძიებისთვის და საერთოდ ზედმეტი აჟიოტაჟი არ არის მიზანშეწონილი ამ საქმის გამოძიებისთვის. მაგრამ გუშინ მოხდა ისეთი რამ, რამაც გვაიძულა, ისევ გვეთხოვა თქვენი ყურადღება, მოგვეპყრო თქვენი ყურადღება. გუშინ ყოფილმა პრეზიდენტმა სააკაშვილმა გააკეთა მორიგი უზნეო განცხადება, რომელსაც ნამდვილად ვერ დავტოვებდით უპასუხოდ.